حبس کردن مزس ده خداو دنن ارتمانت شن مزس و قوره ده ویتوم ارتمانت سنا خواب اتاسی میناره تیس کوهبانا سادت باوشوی بی میچه تبشی کارتولات مغریم اوراسیت ایلی سامشبلوز شیساقی عرابری ایچودن ساکارتولوی قوار ایچودن مارتلاگه بینه ویار ایچودن ცეცხლოვანი ხორუმი წარსულის სადიდებელი ცეკვა სისხლის ყივილი რომელსაც დრომ ვერაფერი დააკლა ერთი ვარდი ანე ანგვარი ვარ ბაიარ შახინი თურქეთის ქართული მარგალიტი სააკაძის ოქროს კოშკი და კოდეში გაცოცხლებული ლაზური ლეგენდა. პირველად ქართული ტელევიზიის ისტორიაში ქართველი მუჰაჯირების მზერა გიორგი კალანდიას დოკუმენტურ ფილმში გელინო შვილო მეულუდი შენს თავს ვენაცვალე შენ უნახავ ნუ მომკლავ აქ მუჰაჯირად არ დამტოვო ცოტა ფარა მომაშველე და მაშინვე წამოვალ ღმერთის ძალით მანდ შენთვის ვიქნები დუნია წახდა დეიღუპა ჩვენი საქმე მუჰაჯირი წახდა აკეთენ უღარავენ წამოვათორემ თლად წახდება მათი პური აქ ვერასი შეუნიან ისე უმანდიყავით ჯობია ჩვენ სულ კვდებით შიმშილით და სიტიტულით ჩვენი ქვეყანა კარგი არის ყველა მუჰაჯირს თვალი მანდით გვიჭირავს მანდ შიმშილით მოვკვდე ის მირჩევნია აქ დარჩენას უბედურება ვნახეთ დაიღუპა ჩვენი საქმე. ეს ერთ-ერთი ქართველი მუჰაჯირის წერილია და ავტორმა იგი საქართველოში 150 წლის წინ გამოაგზავნა. გამოაგზავნა იმ იმედით, რომ სამშობლოში აუცილებლად დაბრუნდებოდა. მუჰაჯირი არაბული სიტყვაა და ქართულად ემიგრანტს, გადახვეწილს, სამშობლოდან წასულს ნიშნავს. გამოთქმა მუჰაჯირი ქართველი კი ჩვენს ენაში მე-19 საუკუნეში სამშობლოდან თურქეთში გადასახლებული ქართველების აღსანიშნავად გაჩნდა. მუჰაჯირობა პირველად მესხეთში 1828-29 წლების რუსეთ-თურქეთის ომის დამთავრების შემდეგ დაიწყო. ეს პროცესი 1921 წლამდე გაგრძელდა და ამ დროს საქართველო მილიონამდე ქართველმა დატოვა. რუსეთის იმპერატორის მითითებითა და ოსმალეთის სულთნის ხელშეწყობით ასახლებდნენ ყველას. რუსებს ისინი არასაიმედოდ მიაჩნდა. ოსმალეთს კი მშრომელი და თავდადებული ქართველები საკუთარი სახელმწიფოს მოსაწყობად სჭირდებოდა. გაასახლეს აჭარლები, გურულები, მეგრელები, მესხები და აფხაზები. ასახლებდნენ ხან ძალით, ხან მუქარით, ხან კი მოტყუებით. ეს ხალხი ტოვებდა ყველაფერს, სახლკარს, სარჩო საბადებელს, საქონელს, მამა-პაპათა საფლავებს. ტოვებდა, რადგან ეშინოდა. ძირითადად მიდიოდნენ ზღვით, ზოგი კი ხმელეთით. ბევრმა აღთქმულ ადგილამდე ვერ მიაღწია, გზაში შიმშილითა და ავადმყოფობით გარდაიცვალა. საქართველოს ზღვისპირეთი თითქმის დაცარიელდა. გავერანდა დაბები და სოფლები. Ver vaçmene parşemizliyo la ne ver adet asver vaçmene parşemizliyo la ne das
აი ეს ხალხი საკუთარ მიწაწყალს სამუდამოდ მხოლოდ ერთი მიზეზით მოსწყდა. გასახლებულთა უმეტესობა მაჰმადიანი იყო. ჩვენი ტელეექსპედიცია უპრეცედენტოა. მუჰაჯირი ქართველების შთამომავლებთან ტელეკამერით პირველად ჩვენ მივდივართ. ამიტომ ცხადია, რომ სანახავი და გადასაღები უამრავი რამ გვენის. პირველად გეზი სტამბულის მახლობლად მდებარე ქალაქ ბურსისაკენ ავიღეთ. ისტორიული წყაროების მიხედვით აქ ქართველები საკმაოდ ჭარბად სახლობენ. ბურსაში ჩვენ სტუმრობას კიდევ ერთი მიზეზი აქვს. ვიცით, რომ ქალაქში საერთაშორისო ფოლკლორული ფესტივალია დაგეგმილი, სადაც იმერხეველთა ანსამბლი უნდა გამოვიდეს. იმედი გვაქვს, რომ ანსამბლის წევრებთან ერთად ბევრ ჩვენებურს ვიხილავთ. ქალაქი ბურსა თურქეთში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულია, რადგან ოსმალეთის პირველმა სულთანმა ოსმანმა 1302 წელს სწორედ ბურსის ბიზანტიელი გამგებლის დამარცხების შემდეგ ჩაუყარა საფუძველი ძლევამოსილი იმპერიის მშენებლობას. მისმა შვილმა ორხანმა კი ოსმალეთის სახელმწიფოს დედაქალაქი ბურსაში გადაიტანა და აქვე მოიჭრა პირველი თურქული ვერცხლისფული აღჭა. ბურსა ყოველთვის მდიდარი სავაჭრო და სატრანზიტო ცენტრი იყო. ქალაქის ყველაზე მაღალ მთაზე მდებარეობს სულთან ოსმანისა და ორხანის საფლავები. მათ თურქები წმინდა ადგილებად მიიჩნევენ. სადაფით ულამაზესად მოპირკეთებულ სამარეს ლოდებს ყოველდღე ათასობით მომლოცველი და ტურისტი აკითხავს. აქვეა რესპუბლიკის დამარსებლის ქემალ ათათურქის ბრძანებით აშენებული კოშკი თოფხანე და ზარბაზანი, რომელსაც ყოველი რამაზანის დაწყების ასისტვია. ბურსის ვილაიეთშივეა თურქეთში ერთ-ერთი ყველაზე ძველი და ლამაზი მეჩეთი. იგი პირადად სულთან ოსმანის ბრძანებითაა აგებული. მის ეზოში დღესაც იხილავთ ოსმალეთის დამარსებლის თანამებრძოლთა უძველეს საფლავებს. როგორც ადგილობრივებმა გვითხრეს, ამ მეჩეთში ხშირად დადიან მუსლიმი ქართველები და მათი ამოცნობა არც თუ ისე ძნელია. ჩვენებურებს ხომ შთამომავლობა გარეგნობაზეც ეტყობათ. ბურსის საერთაშორისო ფესტივალს დასკვნით დღეს მიუსწარით. ამიტომ ქალაქის კულტურის პარკში მისულებს გახურებული სამზადისი დაგხვდა. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ანსამბლები ბოლო რეპეტიციას ბუნების წიაღში გადიოდნენ. გრანდიოზული ზეიმი ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობს და იგი უცხოელ ახალგაზრდებს არამარტო შემოქმედების წარმოჩენის, არამედ ურთიერთ დაახლოების საშუალებასაც აძლევს. ფესტივალზე ქართველთა გადამღები ჯგუფის გამოჩენის შესახებ ინფორმაცია უმალ გავრცელდა. ამიტომ ძალიან მალე ჩვენს გარშემო სასიამოვნო მოულოდნელობით გაოცებული ადგილობრივი ქართველები შემოიკრიბნენ. ყველა მათგანს ჩვენთვის თავისი სათქმელი ჰქონდა. ჩვენ ასე ვართ. აქ ქართველი გურჯისტანი, ა თურქი იმერხევი. თეილი ერთი ვართ يعني. ანუ ანგვარი ვართ. რავაიეთ თითები მოწყდება აქედან? არა. ჩვენს თქვენს უკან ასე ვართ يعني. ანუ მე ისე ვიყურები يعني, თქვენ ისე გიყურები يعني. ჩვენებურებმა ყველაფერი იცოდნენ აქაური ქართველობის თავგადასავლის შესახებ. აჭარადანომ თურქეთში შემოვდნენ. ზოგმა ანტალიას მხარეს წევდა. ზოგმა იქით აქეთ, მაგრამ იქ არ მოწოდნენ. ჩემი ბაბუა 12 წლის წინ მერსინ ქალაქი ანტალიას იქით. ახლა დიდარი ქალაქია და იქ რო ჩავიდნენ, არ მოწოდნენ. სიცხეა, ყოღებია, არ მოწოდნენ და აქ ბურსაში მოვიდნენ. აქ ნახავ ჩვენი სოფლები იმპერი ალაგებზია, რომ შენი თავი გეგონება ხულოში და შვახევში და საქართველოში რა იმფრა ალაგებზე ბინეები გააკეთეს და იქ ცხოვრობენ. გურჯებმა უმძიმესი წლებიც გაიხსენეს.
სწორედ ის წლები, როცა ახალ ქართველებს გადაშენების რეალური საშიშროება ელოდა. ჩვენ 30 წლის წინ საქართველო იყო არ ვიცოდით, მართლაგებნევი არ ვიცოდით. ჩვენ ვიცოდით, რომ ჩვენ გონიოდა, რომ ინეგოში ჩვენ ვართ მარტო ქართველები. როგ გითხევდნენ, ვინ ახართ? ჩვენ რუსეთიდან ჩამოსული ვართ, კავკასიიდან ჩამოსული ქართველები ვართ. ისე ვიტყოდით და ამეთ ოსკან მელაშვილი იყო, გადაიცვალა, იცით? იმან მერე ერთი წიგნი დაწერა საქართველო, თურქულა ქვია და გურჯისთან. და უკვე მაშინ ვისწავლეთ, რომ მაშინ ამეთ ოსკანსაც ვერ ვიცნობდით, რომელიც ის ბურსაში ცხოვრობდა. მერე ვისწავლეთ, რომ საქართველო ყოფილა, ქართული ასოები ყოფილა, საქართველოს ისტორია ყოფილა. მერე ვისწავლეთ, აგერ 25 წელი, 30 წელია. ჩვენ საუბარს მუდმივად თვალყურს ერთი ახალგაზრდა ადევნებდა. იგი ფესტივალზე იმერხეველთა გულშემატკივრად მოვიდა. თავად ინეგოლის ქართველთა ანსამბლისა და საზოგადოების წევრია. მას ერთი დიდი სურვილი აქვს. მიყვარს ქართველი ლაპარაკის ცეკვა. საქართველოში წასვლა ძალიან მინდა. წავიდანა ვიცი. უკვე თურქეთში ყოფ ქართველებს შეუძლიათ, რომ ქართული პასპორტი მიიღონ. ეს ახალგაზრდას როგორ უხარია, იცით? ძალიან უხარია. რომ წავიდეს მის სამშობლოში, ნახოს მისი დედაქალაქი, დედამიწა, წინაპრები საიდან წამოვიდნენ, ის სული და მისი ქართული სისხლი იმპო დაინტერესდეს რა. ახლა ჩვენ მეუბნები, საქართველო ასე ლამაზია, ისე ლამაზია, ასეა, რაც ხამდერე რომ უთხრა, იმანა დაინახოს, რომ იქაური წესებინა დაინახოს, იქაური პურმარილნა ნახოს, სადღაღზულებინა დალიოს, თითოროლი ჭიკა ღვინონა დალიოს, რომ ქართული წესები და ის სილამაზე მიხდეს. ლაპარაკით არაფერი არ გამოვა. საღამო ჟამს პარკი უფრო გამოცოცხლდა. იქვე შორიახლოს ნაცნობი ჰანგები მოყვესმა. კონცერტზე მოსული გუნჯი მაყურებლები თავს ძველი ქართული ჯილველოით იქცევდა. ბურსის კულტურის პარკის ღია ესტრადა მაყურებელს ვერ იტანდა. დასკვნით კონცერტზე დასასწრებად ქალაქის თითქმის მთელი ახალგაზრდობა მოვიდა. ჩვენ კი კონცერტზე უამრავ გამომსვლელთა შორის ყველაზე მეტად ერთ ნომერს ველოდოთ. იმერხეველთა ანსამბლის მიერ შესრულებულ ცეკვას. აქაურები გვეუბნებოდნენ, რომ იმერხეველი ბიჭები ცეცხლოვან ხორუმს სამობენო. ანუ ცეკვავენო მხოლოდ აქაურებისათვის დამახასიათებელი განუმეორებელი ჟინით და იმასაც დასცენდნენ, რომ ასეთ ილეთებს სამშობლოში ვერ იხილავთ. მართლაც იმერხეველთა სცენაზე გამოჩენა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. Thank you.
ცეკვის შემდეგ მაყურებელი ძალიან დიდხანს ემოციებს ვერთოქმედა. აფორიაქებული იყვნენ ჩვენებურებიც. მათ ძველმა ქართულმა ხორუმმა სულ სხვა გრძნობები აუშალა. საქართველოს მაღსავდა იმ დროს და ჩვენი წინაპრები მაღსავდა იმ დროს. როგორ იმით რომ ეს ცეკვა ნამდვილი დღის რამდენი წლის წინ ძალიან ძინებული ძველი და ჩვენი წინაპრების კულტურა, ტრადიცია. ალბათ შეუძლებელია ამ ცეკვის ცხერისას უემოციოდ დარჩება. ამ ლამასსა და ამ აღსახეებში დარდიც მოსჩანს და სიმტკიცეც. ეს ის ცეკვა, რომელიც არც შემსრულებელს და არც მაყურებელს სამშობლოს დავიწყების საშუალებას არ აძლევს. ჩემო გამზდელობი აურა პრათამაშოქო თანში ცეცხლი გინთე წყალი გასლი კაფი ამოვდა ყიაში ცეცხლი გინთე წყალი გასლი კაფი ამოვდა ყიაში მოხუცი კაცი გახლი ვარ ფეხით მიწვიანა წარში ოხუცი კაცი გახლი ვარ ფეხით მიწვიანა წარში ადრე მიწაში ჩაკმარე ვისებავო ამ ზამთარში ადრე მიწაში ჩაკმარე ვისებავო ამ ზამთარში მეორე დილას ქართველთა საზოგადოებას ვეწვიეთ. იგი ქალაქ ბურსის მახლობლად, ქალაქ ინეგოლის ცენტრში, ერთ პატარა და კოხტა შენობაში მდებარეობს. იგი თურქეთში ერთ-ერთი ყველაზე პირველი და ძველია. მას ოფიციალურად კავკასიის საზოგადოება ეწოდება. ამ ოთახში თითქმის ყოველდღე ათობით გურჯი იკრიბება და როგორც თავად ამბობენ, სათვისტომოს სამომავლო საქმეებს აწყობენ. ოთახის ყველაზე გამორჩეულ ადგილას სტენდია, სადაც საზოგადოების დამაარსებელთა და მისი წევრების ფოტოებია. საზოგადოების ამჟამინდელი თავმჯდომარე, ჩვენი ძველი ნაცნობი, ბატონი მამია დუმბაძეა. იგი აქ ყოველდღე მოდის, მისთვის საქმეები არ ილევა. ზოგი სათვისტომოსაგან დახმარებას ითხოვს. ზოგს წინაპრების შესახებ რაღაც აინტერესებს. ზოგს კი ახალი ღონისძიებების მოწყობა სურს. საზოგადოებაც ხომ სწორედ ამისთვისაა შექმნილი. ეს საზოგადოება 1977 წელში ჩვენ უფოსებმა გააკეთეს. რატო გააკეთეს? პირველად ახალგაზრდებმა ისწავლონ ქართულა. ქართული ცეკვები, სიმღერები არ დაივიწყონ. ქართული კულტურა არ დაივიწყონ. უფროსთან როგორ უნდა დაიჯდნენ, როგორ უნდა პატარასთან როგორ უნდა იყვნენ. ეს პირველი და მეორე აქ ქართველები ერთმანებში სოციალური, კულტურული, ეკონომიური ერთმანებზე დიეხმარონ. ცუდ დღეში, კარგ დღეში ერთად იყვნენ. საამორო გახდება ყველა მის საზოგადოებაში მოუდენ. ინეგოლის ქართველთა საზოგადოებასთან ხალხური ცეკვის ანსამბლი არსებობს. აქ 8 ბიჭი და 5 გოგონა ცეკვავს. ანსამბლი თურქეთში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულია. მათ გასულ წელს საგანგებო თურქეთის პრემიერი რეჯიპ თეიფ ერდოღანიც კი ესტუმრა. ანსამბლი მრავალი საერთაშორისო თუ ადგილობრივი პრიზის მფლობელია. ინეგოლში თითქმის არც ერთი ღონისძიება მათი მონაწილეობის გარეშე არ ტარდება. ბატონ ოსმანის ახალის
Gelir mi acaba? Ბავშვები უმეტესად რეპეტიციებს საზოგადოების ეზოში გადიან და მათი გამოჩენა ძალიან ხშირად სახალხო ზეიმზე მსგავსება. ასე მოხდა იმ დღესაც. დღის ბოლოს საზოგადოების დარბაში მოცეკვავეები სავარჯიშოდ შეეკრიბნენ. მათი გამოსვლით მეორე დილას ინეგულის საკრებულოს ხდომა საზეიმოდ უნდა გაიხსნას. Ეზოში საღამოს ქორეოგრაფი რეპეტიციას იწყებს. ამ დროს კი ახლომახლო სახლებიდან და ეზოებიდან მაყურებელი გამოდის. ისინი ინეგოლში მცხოვრები გურჯები არიან. რეპეტიცია ნელ-ნელა სახალხო ზეიმზე მსგავსება და ცეკვაში თანდათან უფროსები ერთვებიან. ცეკვა დიდხანს არ გაჩერებულა. ცეკვავდა ყველა ასაკის ადამიანი. უფროსებს ხშირად პატარებიც ხვდებოდა. ცეკვა აქაური გურჯებისათვის ბევრს ნიშნავს. იგი თურქეთში ქართველობის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ნიშანია. ეს ის ტრადიცია, რომელიც მათ წინაპრებისაგან მიიღეს და რომელსაც შთამომავლობას გადასცემენ. ეს მე პაწარა ვიყავ, სოფლებში ვიყავ, იქაა დიდვანებიდან დევნახე, იმათ ცეკვობდნენ, იზებოდნენ ამათ, იმათთან აუწიესე. რა ქვია ამ ცეკვებს? აი ბოლო ცეკვას რა ერქვა? ალა ბოლონდი ხორომს უძახით. დელი ხორომი. ამ ბეჩური ხორომიანე. ჩვენებურა ბეჩური ხორომი. რა დროს ცეკვავთ ამას? ხორცილებზე ცეკვავთ. ე გუგებს რომ მეც იმონ დანიშნენ იმაზე ცეკვავთ. ასე მეუყრებით ხანდახან სკოლაში მოგვინდება იმას ვიძებით მაშინაც ერთად. ყველთვის ვიძებით ამათ ისე ჩვენ. ალბათ ძველებური რაც გამდე ვნახეთ ნუ მოგდება ვაცოცხლეთ ამათ. ესე ჩვენ სოფლებში ცეკვობდი, დიდვანები ცეკვობდნენ, იქიდან დავსწავლეთ. პატარაობიდან ვეცით ეს? ბაცი, ამ სკოლაში გავდესწავლე. იქიდან დავწერე ცეკვაში და აგზე მოსდავნი მივედით. კიდო სულ ყოველ წელწად ვიკრებით. გვიხარია. ჩვენ თინი ბოკაა ასე. ჩვენ ასე მეუკრიფეთ მი, ჩვენ თინი ბოკაა. საქართველოს ჩვენ ძალიან გიყვარს, ამა იამ წესას ახ ვატარებ და ცხად არის დერნეგი გვა ყველაფერ ვატარებ. ეს ციკლები ჩვენ ქართულებში შეხდება, სულ ყველა მიცეს ჩვენ ბავშვებიდან წამოსულას საქართველოდან. ჩვენ ეს ციკლობა ქართული ლაპარაკობა ჩვენ ბავშვებს ვასწავლეთ. ჩვენ ქართველი ვართ, ქართველნა დავათ, ქართული მოგვდეთ. ზეიმი ინეგოლში დიდხანს გაგწელა. გურჯებმა ურთიერთა ოფრითა და მხიარულობით გული ქვიან ღამემდე ვერ მოიჯერეს.
დილას უკვე ინეგოლის საკრებულოს შენობის წინ ვიყავით. Депутатები, რომელთა უმეტესობა წარმშობით გურჯია, განსაკუთრებით ქართული ანსამბლის გამოსვლას ელოდა. ქართულ კაბებსა და ჩოხა ახალხში ჩაცმული გოგობიჭები კი დღეს უფრო სხვანაირები ჩანდა. მათი ცეკვისას კი იმ სისხლის ყივილს ვხედავდით, რომელსაც დრომ ვერაფერი დააკლო. მოიმე ჩემო მიმინავო, ბაციავ ჩემო შირინავო, ირალაი რომ გამაგზავნე, ღამენ რაფერ ვიძინავო, დავაყარე წისქვილპური, სარეკელაი ქოქტებოდა, შიგლამაზი ფაციაი იყო, არმე კოცნა მოკდებოდა, გაღმაგა მოღმა გოგლებსავო, დელიავმამაი ჩიტი უცხობ გაბუდესავო, დელიავმამაი ბიჭო უნვაში აციევო, დელიავმამაი ძადიაკო ძეგოგოსავო, დელიავმამაი ყამნის თავზე აგრის ფაცხა, ნატაი ვიტყო შენი რაცხა, ფაციავ ციცავ ერანგავო, შენ რომ წახვალ მე რავქნავო, რირაში ვარერავო, რერაა დაფაზევო, თვალი მქონდა დაფაზევო, დედა მთილი დედა სავე, მამა მთილიც მამა სავე, რირაში ვარერავო, რერაა ფაციაი მინდა თმიანივო, ცუცუ გოგო ბიანივო, გურტო მუდა პარკალივო, ოფის ძირში ჩავფალივო, რირაში ვარერავო, რერაა რირაში. ინეგოლის შემდეგ გზა სოფელ საადეთისაკენ გვიჭირავს. საერთოდ ქალაქ ინეგოლს გარშემო 16 ქართული სოფელი აკრავს, მათ შორის ყველაზე გამორჩეული საადეთი გახლავთ. ეს შორიდანაც კარგად ჩანს. მუჰაჯირებს საცხოვრებლად საქართველოსთან მიმსგავსებული ლამაზი ადგილები შეურჩევიათ, ისეთივე მაღალმთიანი და კლდოვანი, როგორც აჭარაში. როცა სოფელში შეხვალთ, ვერც კი წარმოიდგენთ, რომ ეს თურქეთის შუაგულია. ორღობეები, ნალიები, კრამიტით გადახურული ქართული სახლები შუა თურქეთის პატარა ქართული ოაზისია. ჩვენ გაოცებას საზღვარი არ ჰქონდა მაშინ, როცა ბანზე გადმომდგარი ქალბატონი თავისებური კილოთი ქართულად დაგველაპარაკა. ჩვენ გურჯი ვიყავით, ჩვენ თურქში არ ვიცოდით, კახლადებს დავლეთ თურქში. სად გურჯი ვიყავით. და ეგრე კარგად იცი? ხო. ბავშვებაც იციან გურჯული? თერმე იციან. აქ ჩემ ბაბა სახლი იყო და ამველი აქა ყასაბიდან. ბათუმიდან ვარ. იქ ხისიმები ყავს ჩვენა. ბაქჩიქი ზედ. ბაქჩიქი. ანა ჩიქსი ჩიქსი. იქიდან ამველი თე. ბათუმიდან მოსულია ან ძველი დედები? თამამი შე იქ ბათუმიდან მოუდენ, აგრეთ სახლები კი იქ გაკეთეს აქ. ხარბიდან მოხდა. იქნა დაკულონდა მოსულა. ალლა. და ტრეში დამждаრა. ამ ქალბატონმა გადმოცემით იცის, რომ ხისიმები, ანუ ნათესავები მას აჭარაში მრავლად ყავს. თუმცა მათ სანახავად და მოსაძებნად სიშორის გამო საქართველოში წასვლა ვერც ერთხელ ვერ მოახერხა. იგი ამ სოფლის ერთ-ერთი უხუცეს თაგანია. აკაურო. გურჯიდან და მოდიან და ჩვენ ვერ მოვედ. ახლა გზა გეიხსნაო, ახალი გზაო და იქიდანაო ქესტრმარიო თქვენს. ჩვენს მემრე ვეღარ ძევენ. იქ მუხამედა ისინი ყავს გურჯისტანში. ამ სოფელს რა ქვია? ბაზარალა. სადეთ ქვია? და რამდენი კაცი ცხოვრობს? რაფერ. კაცი რამდენი? რამდენია? რამდენია? ხალხი, ხალხი. ხალხი რამდენი? ბევრია? არიან, არიან. 60. ოი და 60. ერთ 60. ხა. 60. სოფელში მამაკაცები არიან. ისინი ყოველდღე მაღლა მთაში ხის მოსაჭრელად ადიან. წემსებსაც საქონელი საძოვარზე ახავთ. ბატონ პატრონად სოფელში ერთ მოხუც ოსმან აზანჯიშვილს ტოვებენ, რომელსაც სოფელ საადეთის, ანუ ბედნიერთა ახალშენის დაარსება
ძალიან კარგად ახსოვს. საქონელი ყავდნენ გაშენებული. ისა დღეში საქმობდნენ. Yaylaşı evdoden, alacağım, betkvit, yaylaşı. Kartupay, simindi, puri, ima tesevdet işte, tesevdenisiniz. Ay, su kartulatı lapara, kop tak ha? Sopeşi, aşağı yok ha, didmane bir, emes lapari koptu. Çöne bura bir lapari geldi. Ama, süten bağır içiyen. İçiyen de, ver lapari koben. Çöne tlat, Çoğun imperiyle neye bir kovsa peşin ama Türkçe haritsi ya. Hala. Telekameriz gamı çeynese soplis gogoyubma daim ortsuz. İsini taviden daim almen. Çoğun tan saubarze gitse uvarsan bobdin. Tumca uprosebiz çarevi şemdek enuli kalhoa. Da maspinzlebma male puritski şemek utavazes. Kemri Elia? Bursak toneşi, zveli kartulic esit atsoben. Mas meti aromat isatviz nigoz satski ureven. Ali? Marili? Puriya, meşhur purunşi. Ha, purunşi şey yap, puri biter gibi. Bir puriya gamer. Ha, ablan nerede? Ama sıra kuyu. Puri. Ნელ-ნელა ჩვენს გარშემო ახალგაზრდა გოგოები და მათი შვილები შემოიკრიბნენ. საუბარში სიმორცხე თანდათან გაქრა. გურჯი ვართ. ვითევი გურჯი ვართ, დედი გურჯი ყოფილა. ჩვენას ვიცით. ჩვენ სახში ვართ. დრო ხახობო იმას მიხედავთ არსებში. კაცები დღეში არიან. როცა სოფლიდან წასვლა დავაპირეთ, საადეთელებმა საღამომდე დარჩენა გთხოვეს. ჩვენებური მწყემსები საუცხოოდ მღერიანო და მთიდან მათ დაშვებას დაელოდეთ. დროის სიმცირის გამო ეს ვერ მოახერხეთ. თუმცა იმის წარმოდგენა არ გაგჭირვებია, თუ როგორ უხდებათ აქაურებს მწყემსის ხიხინი. Zobi keti kalliada, magrat maikten stavzao Koktat kaivlis kalkşia, mai veri eb zelzao Koktat kaivlis kalkşia, mai veri eb Ram dari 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 ram dari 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 ram dari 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 ram Kitan romkmari mauada, mzalit akvarek stavsao Meşeni gamtvir vebdiya, rokor manet Meşeni gamtvir vebdiya Საადეთის შემდეგ სოფელ ოილათისაკენ გავეშურეთ. იგი კურორტია და მაღლა მთაში, კლდეებს შორისაა გაშენებული. ეს სოფელი ბარიდან ამოსულმა მუჰაჯირმა ქართველებმა დაახლოებით საუკუნის წინ დაარსეს. დღეს ოილათი თურქეთში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და პოპულარული კურორტია. აქაური თბილი წყლები განსაკუთრებული სამკურნალო თვისებებით გამოირჩევა. Kurorti zamtar zapxol mushaws. Tsqlis temperatura plus 40 gradus aghtsavs. Abanoebshi mosuli khalkhi ziritadat revmatismis kanis khodasqva daavadebebs otekhilobasa da ushvilobas mkonalobs. Ak qvela sastobnos mphlobeli gurjia. Mat es khoneba memqvidreobit miighes. Ikas amperierebshi qopilan. Magalierebshi qopilan ikas ak mosna akas magalierebshi mosulan. Kaykinla. Dedeye bir asosit listin Mosul'dan aka. Da Mosul'dan Kveyt Hilmiye Sopeli Sakheli Hilmiye kmevi ayka. Sopeli Sakheli Hilmiye dur kmevi ya. İmaskan a Mosul'a gereka. Karba Muğulia Tibilit Glebi una kavsaka. Tibilit Glebi una kavs ama karba tkegopila. Tkegopila, çabuç, gapuç ebulu gopila. Uçnobiya
აკავ თავდედების თვით ამოსულან დასულან გზები გუსხნიან გულამაზება ისევე როგორც საადეთი ოილათი ძალიან ხავს მთიან აჭარას ჰაერიც კი ისეთია როგორც საქართველოში ირწმუნებიან აკავრები ყველგან გურჯები მუშაობენ ქუჩაში ხშირად საუბარიც ჩვენებური ისმის ამიტომ სოფელს ხშირად პატარა საქართველოსაც ეძახიან ჩვენი ბაბუები რომ ჩამოსულან საქართველოს ნაირი ტერიტორია მოუძებნიან აკავრობა კარგად რომ გავს აკავრობა მოძონებიან აქ დამჯდარან დიდი მადლობელი ვართ იმათზე ახლა ჩვენ ქალაქში ინაგველში ხომ 16 სოფელი არის ქართველი ქართველ წესებს ყველზე ვიგონებთ. იმიტომ ჩვენ ინაგიოსა პაზა საქართველოს ვუყურებთ. ისე გვაჩვენდება. ოილათის მონახულების შემდეგ ბარისაკენ დავეშვით. ჩვენი გადამღები ჯგუფის გამოჩენის შესახებ აკაორმა გურჯებმა უკვე იცოდნენ. ამიტომ გაჩერება, მათთან შეხვედრა და გასაუბრება გვიწევდა. ყოველს თავისი, ძალიან ხშირად სევდიანის სათქმელი თუ დასაბარებელი ჰქონდა. დიდი ბაბუა ჩამოვიდა, ჩამოსახლდა თურქეთში, მაგრამ მაგის ძმა დარჩა ბათუმში. და ერთმანეთის ნახვა ხო არ ჰქონდათ უკვე ვარიანტი. და რო ჩამოსახლდა აქეთ ბაბუა, ეუბნება ძმას. ძმა უკვე ერთმანეთის ნახვა ისეთი ვარიანტი ერთმანეთს ვერ ვნახავთ, მაგრამ მე ჩავსახლდები თურქეთში ჩავალ, შენ მზეს უყურე, მეს უყურებ და ვითომ ერთმანეთს ვნახავთ, ერთმანეთს დაველაპარაკებით. იყო თურქეთში და არ მოინახულო ჩაიხანა ალბათ ძალიან დიდი შეცდომა. ჩაიხანა ხომ აღმოსავლეთში პოპულარული ადგილია. აქ გაიგონებდა მოისმენ თითქმის ყველაფერს. ყველა კითხვაზე აუცილებლად პასუხს მიიღებ. მე დარბიზები როვენიო თანერალერდენ ჩვენც ეს ბედნიერი შემთხვევა არ გამოვტოვეთ. და სოფელ ჰილმიეს გზაზე ერთ-ერთ ჩაიხანაში შევედით. მოლოდინი გაგვიმართა. ჩაიხანის პატარა მაგიდასთან მოხუცები თუ ახალგაზრდები მოსაიფობდნენ. უმეტესობა მუჰაჯირთა შთამომავალი იყო. ჩვენში თათრულა გარევლია. ჩვენში თათრულა გარევლია, თქვენში რუსი სიტყვები გარევლა. მუსებერ ჩვენი ესასე მე ლაპარიკი მოშილილა, ჩვენი ლაპარიკი მოშილილა. თურჩე გარევლია თურჩე გარევლია ჩვენთანაც გვაქვს ჩვენი სტერლი გვაქვს მაგ ილა უხცევთ ახლა ჩვენ ახა რესმი და დაერედე ანი თავრობაში შევალთ მესელა ვეღარ მეუგონეთ მე ჩვენებურა ვეღარ თქვით მე ამან თურჩე ამან გუდუხცევთ თათრულაზე თათრულა ვერავათავეთ მე ჩვენებურა ასე მე ორ ემით გადავრევი გადარევლია. მურევ თავარდი არა, არც იქით ვართ, არც აქეთ. რანა ეკრას არ ვიცი ჩვენსა. აჰმედ თურქენი, რომელიც შირეთის შვილების შთამომავალია, ჰილმიეს ჩაიხანაში ყველაზე მიღებულ კაცად ითვლება. მასთან საუბარი ძალიან საინტერესო და უშუალო გამოდგა. მექტებში ვიარებოდითია ჩვენ. ჩვენ საკითხავში აქ ანუ 5 წელზად აქ მექტები ჰქონდა ჩვენ აგერ ახა 5 წელზად იმფრად ყველა იარებოდნენ. მაშინ ჩემ დროლი ასი ვიქნებოდით ასია ამაკი ასი ვიქნებოდით მექტები არ ყოფილიობდა ჩვენ ახლა ასი ბაღები ვიქნებოდით ახლა 20 ვერ ვათავებთ 20 ბაღ ვერ ვათავებთ ზოგი იქ მეყავან ზოგი აქ მოყავან რაც ხა 5 წელზად სხვა დერსი ვერ მოხდა ჩვენ მუღელიმმა მუღელიმი ვეთქვი თანი გვასტავლის საკითხავი მე მასტავლებელი ხო სტავლებელმა 5 წელზე სხვა რამე ვერ გვასტავლა
მარტო თათრულა გვასტავლა, კიდო ვერ დაგვასტავლა. ჰალა 50 წლის ვარ, ჰალა კიდო ვერ დავსტავლე. ამა გურჯულა ლაპარაკობდი? გურჯულა თავი ჰო, გურჯულა ლაპარაკობ. გამოვალთ გარში, შენ რამეთი ჯოხინა ჭამი მაქვს მასალა სტავლებიდან. გამოვალთ გარში, კიდო გავაწყობ ჩვენებურა. გურჯულა ლაპარაკობ, ბუსეფერ არ იქნა, ვერ დაგვასტავლა. სხვა რამეც ვერ გვასტავლა კაცო. ის დაგვასტავლოსტი ვერ დაგვასტავლა. ახალა მგონ ვერ დავსტავლე მე 50 წლამდე ვერ დავსტავლე. რას ვიჯები? ავწევ ქართულადან თათრულაში შურევ, თათრულადან ქართულაში გურევ, გავაკეთებ ფხალობიას და აფერი აღარ. გინდა შენ ჭამე. ბატონმა შირეთიშვილმა სიტყვა აქაურების სუფრაზეც ჩამოაგდო. ტრადიცია ამხრივაც თითქმის უცვლელია. ისეთ ხალობიო გიჭამია გემრიელი. ო, რომ იყოსა. შენ მაშინ შენ ხელები და მე ფეხები ნაგი მიბორკონ მაშინ. ხალობია იყო მე, რაფერიცი. შენ ხელები ნაგი გიბორკონ ამა. კაი გაკეთებული ხალობია. მე რომ იყოს გავაკეთებია ფახლა, მაგრამ ადარი ალაჩამურაი ფხალი. ეფენდი ლამაზი ბარბუნია ლობიაი რომ იყოს ადარი. ჭადიცნა იყოს თავი იმათა. ჭადი რა ასე პური თარიქს ჭადინა იყოს თივილი ჭადი. ჩაიხანაში იყო ერთი ყველაზე უხუცესი მამაკაცი. იგი აქვე მდგარი მეჩეთის ხუჯა გახლდათ. 93-ში გურჯისტანიდან დედეები მოსული არიან. დედე. ასი წელიწადი გეი არა აქ ვარ. მე ბათუმიდან იმიდან ვარ. ხილვანადან. ხულადან ვარ. ხულას მიველი მე, სამჯერ გამველი. დედებს გიდანა წევდე. ხოჯა მეჩეთში შეგვიფატიჟა, სადაც მედრესეა გახსნილი. აქ კი იაკობი, ბურაკი, აბდულაჰი, სინარი, ბილალი და აჰმედი დაქვდა. ბავშვები გურჯები არიან, თუმცა ქართულად უკვე ვეღარ საუბრობენ. მათ მხოლოდ დედეებისაგან სიმღერა იციან. სიმღერა, რომელსაც მეჩეთშიც კი მღერიან. ბურსის ვილაიეთი არ გვინდა დავტოვოთ ისე, რომ სოფელი ჰაირი არ ვნახოთ. იგი ჩვენთვის ერთი რამის გამოა საინტერესო. სოფელში გურჯების ყველაზე გამორჩეული მოღვაწის აჰმედ ოსკან მელაშვილის საფლავია. მელაშვილმა აქაურების თვითმყოფადობის შესანარჩუნებლად უამრავი საქმე გააკეთა. 1968 წელს მან თურქულ ენაზე დაბეჭდა წიგნი გურჯისტანი: კულტურა, ლიტერატურა, ხელოვნება, ისტორია, ფოლკლორი. სწორედ ამ გამოცემით უამრავმა ქართველმა შეიტყო თავისი წარმომავლობა და ისტორიული სამშობლოს არსებობა. მელაშვილის შთაგონებითვე ითარგმნა ქართული ისტორიული რომანების მთელი სერია. 1967 წელს აჰმედ ოსკანი ჟურნალ ჩვენებურის მფლობელიც და გამომცემელიც გახდა. კულტურული კავშირი ისტორიულ სამშობლოსთან. ეს მელაშვილის მოღვაწეობას მუდამ თან ახლდა. სწორედ ამ მიზნით უმძიმეს წლებშიც კი იგი საზღვრის ორივე მხარეს მცხოვრები ქართველების ერთმანეთთან დაკავშირებას, ფოლკლორული საღამოებისა თუ შეხვედრების მოწყობას ახერხებდა. თუმცა სიმი 1980 წელს გაწყდა. აჰმედ ოსკან მელაშვილი მოკლეს. მისი მოღვაწეობა თურქეთის ექსტრემისტული ძალებისათვის მიუღებელი იყო.
სოფელი ჰაირიე მე-19 საუკუნის 80-იანი წლების დამდეგს ართვინიდან გადმოსახლებულმა მუჰაჯირმა ქართველებმა დაარსეს. აღნიშნული ადგილი იმიტომ შეურჩევიათ, რომ იგი საქართველოს ლანდშაფტს ძალიან წააგავდა. სოფლის მცხოვრებლებმა თურქეთის მთავრობისაგან დახმარება მანამ ვერ მიიღეს, სანამ 1895 წელს აქ პატარა მეჩეთი არააგეს. ისლამისადმი ერთგულება მაშინდელ ოსმალეთში დახმარების მიღებისათვის მთავარი პირობა იყო. სოფელში ყველა გვარს თავისი უბანი და უარსებია. ხინკილაძეებს ხინკილეთი, კირკიტაძეებს კირკიტეთი, მალაყმაძეების უბანს კი ჯამბაზები ჰქვია. ჰაირიეში, რომელსაც ადგილობრივები ხშირად ხეირიესაც ეძახიან, ძალიან ვიწრო ქუჩებია. აქ ყველა ერთმანეთს იცნობს. სიცოცხლე კი დუღს და გადადუღს. სოფელში შესვლისთანავე მეგზურის პოვნა არ გაგჭირვებია. ის გაღმარე? ხო, ეგე ყარანუღი დიდვანე ხიები ომარი იქაურობა არის საფლავის გესორზუნ. يعني რა გაგაგნებიო? გემრიელობა, კარკობა, ენ კარკი შეი ეს. იქით გაღმა კიდე რა არის? ამ ქედის უკან თურქები არიან. თურქების ჩვენ ზათე იქ ვზარ ვართ. ეიქ ვზარ ვართ. იქ პრილა რომ მოვსულ ვართ, იქ ვზარ ვართ. იქიდან ამძგარ ვართ, მოვაწალეთ. არ მეეწონეს. არ მეეწონეს. არ მოწონებიან. იქიდან ამძგარან აქ ჩამოსულან. გაღმა როგორ უნდა გადავიდეთ? ვერ გევგენი. გაღმა როგორ უნდა წავიდეთ? араბა როგორ უნდა წავიდეს გაღმა? გაღმა გევიდეთ თუ ამას? გაღმა როგორ გევიდეთ? მევდეთ. მანქანა როგორ გზა სად არის? გზა. გზა აქიდან გეას, აქიდან ჰემენ. ჩვენ საუბარს ნელ-ნელა სოფლის სხვა მცხოვრებთან შემოვერთდნენ. მათ გურჯისტანის, ანუ ქართული ტელევიზიის წარმომადგენლები პირველად იხილეს. ამიტომ მოგვიყვნენ იმას, რაც ყველაზე მეტად აწუხებდათ. კითხვა არ ვიცით. ჩვენებურა წერვა არის? კითხვა გვინდა. კითხვა გვინდა. ამა ვინმეც არ გვაწავეს ამათ. მე რაც ვიცი, იმას ვაწავებ. ამა ბაღანა ამბოსმენ ეს რა ვაი დაიწერვის? წერვა არის ის. მას ვერ ვაწავლეთ. წერვა იოქ. ამა ლაპარიკი იცი? ლაპარიკი იწავეს. ლაპარიკი იცი? წერვა ის არის. 7 წელწადში შევდა და იმ ლაპარიკ ვაწავლეთ. დაიწავოს ლამაზატია. ამა ბაღანა გემბევა, რაფერ დაწერავ ამას ერთი დაგვანახე ჩვენო. ზრუკბუში ვერთ ბაღანას არ ვიცი. არ ვიცი. ეს მენურია თალიბაშვილია. ნამდვილი გურჩი. მას ეს გარეგნობაშიც ეტყობა და ხასიათშიც. მაგალითად, როცა სოფლის სხვა მცხოვრებნი უგზოობის გამო ახმედ მელაშვილის საფლავთან მისვლაზე ხელის აღებას გვირჩევდნენ, თალიბაშვილმა გამოსავალი მალე იპოვნა და რამდენიმე წუთში ჩვენს წინაშე ტრაქტორით გაჩნდა. ეს რა არ არის? ეს აგზე გააკეთონდა ახალი. ახმედ მელაშვილის საფლავთან მენურიამ მიგვიყვანა, რომელზეც იგი მოკლედ და სევდანარევი ხმით საუბრობდა. თუმცა ერთი ფრაზაც კი საკმარისი იყო იმისათვის, რომ ჩვენთვის ცხადი გამხდარიყო, თუ ვინ იყო და რას ნიშნავდა აქაური გურჯებისათვის ახმედ ოსკან მელაშვილი. ესე ჩვენი გურჯები ალამანიას ამან გააგზავნათ. ამან მოკდა იმის უკან ჩვენი სოფელი მოკდა ვიტყვით. ამან ერთი გურჯულაი კასეტი გამოიყვანა, სიმღერები. ისინი დიგვირიგა, რაც ხავიცით სიმღერები, იმიდან დავწავლეთ ბაძაი. იმან მოთავდა, იმის უკანაც აღარ გამოსულა გურჯულაი სიმღერები. საფლავთან რამდენიმე წუთს გავჩერდით, მაგრამ ერთი რამ შევამჩნიეთ. იგი თითქმის მთის კენწეროზეა, საიდანაც მუჰაჯირთა სოფლები ხელის გულებით მოსჩანს. გზა უნდა განვაგრძოთ. სანახავი და გადასაღები უამრავი. საღამოჟამს უკვე ზღვის პირას, ქალაქი იალოვაში ვართ. აქ ყველაფერი ძალიან ლამაზია. ლურჯიცა და ასეთივე ლურჯი ქალაქი.
ბორანის მოლოდინში ნაპირსებს ეერნოთ. აქვე მდგარი ჯიხურებიდან და სავაჭო დახლებიდან ნაცნობი საუბარი გვესმის. ლაზები, ისინი საუკუნის წინ მუჰაჯირობის გამო საკუთარი ფუძიდან აყრილან და სამშობლოდან შორს, მაგრამ მაინც ზღვის ნაპირას დასახლებულან. ლაზებს იქვე გამოეცნაურეთ, რადგან მათი თავგადასავალი გვაინტერესებს. ამ ხალხს ეძახიან ამდენეს ვიცები, შეიძლება არა მართალი ცნობები ხო, მაგრამ ამ ხალხს ეძახიან 93-ის მუჰაჯირები, ეგრე ეძახიან ის ომის დროს ის ხალხი იყო აქ ჩამოვიდნენ და იმის მერე აქ დიდი ხანია ცხოვრობენ და ახლა ძალიან კარგადაც ცხოვრობენ. წინ მარმარილოს სხვა. იგი უნდა გადავცუროთ და სტამბულს ვესტუმროთ. მუჰაჯირთა კვალს აზიის დედაქალაქისაკენ მიყვართ. Thank you.